მოგესალმებით მეგობრებო. ჩვენ აქ ყავს ბარბი. ხო. ეჩენება. საახალწლო საჩუქარი ბარბი. მოდი დავიწყოთ, რადგან მოვიდა დეკემბერი და რადგან არის დრო რომ ჩვენ გავხსნათ საახალწლო საჩუქრები იწყება ან ვაჩუქოთ საახალწლო საჩუქრები. ამიტომ მოდი გავხსნათ და ნახოთ რა არის ამ ბარში. ანდრიას ძალიან უყვარს ეგეთი რაღაცები, სულ უყურებს ახალ მეადრე პატარა რო იყო ეგეთ ვიდეოებს და გადაწყვიტა რა ამ ვიდეოში დამეხმარება ანდრია, რომელმაც მოგვიყარა ეს ბარში. გამარჯობა ბავშვებო, გამარჯობა. დიდებოთ, გოგოებოთ, ბიჭებოთ, ქალებოთ, კაცებოთ, ბებიებოთ და ბაბუებოთ. ესე იგი, აბა როგორ იხსნება ახლა ეს? აჩვენეთ. აქედან იხსნება. ოღონდ აქედან ამოყავს და აი აქედან კიდე იქნება. აი აქედან მიმოკლავ ეს ტკბილეული. ახათი აი ეს. ახლა მოდი აბა ფსონები დავდოთ. შენ ასე ამბობ რა დევს ამაში? შოკოლადი. შოკოლადის ფილაო ამბობენ თორნიკე და ანდრია ამაში. მე კიდე ვამბობ რა ჩვეულებრივი ბარნიდას, რომელსაც გულში აქვს შოკოლადი. თქვენ რა აზრის ხართ? დააკავოთ ვიდეო და კომენტარებში დაწერთ რა იდება. სამი ცალი ბარნი თუ შოკოლადის პლიტკა ბარნიში. თუ სამი ცალი ბარნი იქნება, ჩემი აზრი ძალიან ცუდი იქნება ეგ ამბავი. და ღირდა თითქმის 15 ლარი, 15 და 55 როგორც ვიცი. აბა ჯერ ტკბილეული ამოვიღოთ. სამი ცალი ბარნი. ახლა კიდე საჩუქარი მოვიღოთ. მესამე ისე და ახლა ზოთამაში. ხუთმეტი ლარი, სამი ცალი ბარნი და დათუნია. დათვო, დათვო ამოდი, დათვო. აი, ბარნის დათვია. ერთად მოეწონება ბარნის დათვი. აი ეს დათვია. თან ზადნო ბარნის რეკლამაც ყოფილა. სათამაშო მინდა გითხრათო, კარგი ხარისთვის არის ნამდვილად. და პრინციპში რა ვიცი. შენ იყიდი ანდრია ეგეც საჩუქარს. ან შენთვის ან მისთვის და ევასთვის მაგალითად 15 ლარა დაიანა. ევასთვის კი. ანუ 15 ლარა და მას იყიდი თუ მაგალითად წახვიდოდი სათამაშოების მაღაზიაში და სათამაშოს უწოდებდი რამე სხვას. თუ ამას იყიდი. ამას რატო? გარარტი ყიდაული. მე ვარ კიდე, აი ესეთი საკვარელი ბატონი არა, შეიძლება იქ კიდე და და ევას რატო? იმიტომ რომ ეს უფრო პატარა ბავშვებისა. ახლა სხვა დაინახა და თუ ეს პატარა ბავშვებისა უფრო, ანუ სადღაც ამ ბარნის ჭამაც რო შეძლოს ალბათ წინახეულიდან 3-4 წლამდე ალბათ ძალიან კარგი საჩუქარი და მაგრამ ყველა ვიციო საკმაოდ კარგი და გემრიელი კიდეულია თან როგორც ვიცით შობლები ბავშვებს ყიდულობენ ხოლმე და შობლები ბავშვებს ყიდულობენ ხოლმე პატარებს და თათქმია რომ უყვარ ჯამში ჩემი ცუდი საჩუქარი არ არის მაგრამ 4 წლიდან ზემოთ ბავშვებისთვის შემოვიდან ცოტა ტკბილეული და ქართული ისიც მოხდება ნახე. სათამაშოსი უკრაინული როა წერია.
რეკომენდებულია გამოყენება მოზრდილთა თვალყურის ქვეშ. აი ასე. მოკლედ აი ასეთ ვიდეო გამოგვივიდა მეგობრებო. საახალწლო ბარნი ყოს აქ. ნახვამდის, ნახვამდის, მოიწონეთ ვიდეო. ვისაც ბარნი ყვა, მოიწონეთ ვიდეო. აგამოიწეთ ასე, ჩვენ კიდე თვეებით გამოსცემთ. Пока-пока.